თავარია ეს დეფექტიანი წვერგაფანჩრული მღვდელი ყავდეთ და უბანელი. დაამთავრდა რა, იმ თავითა გიკარავთ თავს ზეციერ საქართველოში. საინტერესოა ზეციერი საქართველოს რუკა თუ აქვს ამ დამპალმხდელებს რამდენი ტერიტორია. აქ აი არაფერი არ აქვს, მაგრამ იქ რამდენია ახლა ტერიტორია. ჩვენი კაც ვერთ. რომელი ჩამოვიდა ზეციერი საქართველოსთან, რომელი დეგენერატი მღვდელი ჩამოვიდა, ეს წუპაკი მამაძაღლები ესენი. ეს ბიზნესმენები, ეს გათახსირებულები, როდემდე იქნებით ამ გათახსირებული მღვდლების გადამკიდე. რო არა ხალხო, რო გამოფხიზდეთ, შევიგნოთ, მოვინანიოთ ღმერთის წინაშე, რომ ღმერთის ადგილი რატო დაუთმეთ ამ წუპაკებს, ამ ნაკომუნისტარ ადამიანებს, ხო? კაპიტალისტი მღვდლები გაგვაკვდათ ხალხო. მე მორალურად გათახსირებულები, კაით რა, ნამეტანია უკვე რა. ჰომოსექსუალიზი რო ყოფილიყო არონი, ახლა წარმოიდგინეთ, ან მოსე. ნამეტანია ხალხო, რა შიოლაშვილის საქმეები არ ვიცოდეთ, მაინც კაცო რა ეს ისამსახურებოდა მთელი ცხოვრებისაზე. არ დაიყალეთ ამ სისულელეები და ეხლა რამხელა მკრეხელობა აღდგომას ზეიმობდა, არც კი იცით ვინ აღდგა, რატო აღდგა და თუ აღდგა და იცით, მაშინ ეს გათახსირებული სამღვდელოება რა შემაკადგინათ. არა მკრეხელობთ 30 წელიწადია. რატომ ხაზგასმა 30? აი რო აღორძინდეს რელიგია. 30 წელი, 91 წლიდან ცოტა ადრე, მაგრამ უფრო მეტად რო გაშალაფრთები და აბატონოა ჩამოარიგეს უბანურენ ეს ყვავები. რო შეხედავთ, სულთა ყვაოსნები არიან ეს. შაოსნები, ყვაოსნები. დაფართხულობენ ამ კაბებით, რაზგვანან. რა წვერებში, რა პოწოლიკა ქუდები, დადიან ეშმაკები რა. და თქვენ კიდე მამაო, მოძვალო. მე მამაო მყავს. ჩემ მამაო, იცი რა კარგია. ისეთი კარგი მამაო არის. მამაო. მამაო. რატო იესო ქრისტეს აჯობებს ღმერთს? რა ჯანამათ ეს ყვავი გაუბედურებული და გათახსირებული ყველანაირად საწოდავი რომელიც ქრისტეს არიღებს იმის ადგილი რომ დაიკავა ღმერთმა დაავალა ეხლა მაგი მომიყვანე ჩემ მე რომელ მღვდელს მიუყვანე ხართ ქრისტესთან მაინტერესებს არა ესენი ქრისტეს არიღებენ ისა კითხებზე რავჭა მოდღეს მამაო დღეს კვერცხი კი არის თუ ხორცია საჭმელი როგორ დავიძინო მამაო მარჯვენა მხარეზე თუ მარცხენაზე აი ეს კითხები არის ასე რამ გამოგათაყვანათ ხალხო და ეს რა არის გამაგებინეთ რა უბედურება აი ეს დარასელიაც მაგპატრიოტ ალიანსი იყო წამყვანი მაგრამ ცალკე გავიდა ახლა ყველა სხვა უნდა სულ ყველა დაიშალა და დარჩა ხო სიცეს იმამრე არის რა და სიმღერა მოუხდებოდა სიცეს იმამრი ვარალალო ჰარალალო და ლალო სანადიროთ რომ მიდიან ხო ეს სიმღერა გაგიჟდებით რა ქვეყანა აი ესე კრიტიკულად რო უყურებ აი გაგიჟდებით რა ეგ რა ქვეყანაა სტატუსების ქვეყანა არის სტატუსების დეგენერატების აი არავინ არავის არ უსმენს მე ყველას რა გოგუნა უფროსობა უნდა და თვითონაც არიციან რა ამ ხელა მუტრუკი კაცი და მამაო დამლოცე მამაო თან ესე პათხალი მურიხმა შერი და ნახეთ რა მართლმადიდებლური ვიდეოები ესე Google-ში ჩაკლიკე და ნახავთ დარასელი ევინ არის ორა პიჟონი რა პირფერი შემეტენე ეტენავდა რო შემოდის მამა როგორ არის აი აშკარად რო ეტყობა რო ჩაიხადოს ტრაქზე აკოცებს რა ვერ გავცდით რა სისულელებს ესა რა ეს იმათი აგენტურა არის ეს დარასელია მაინც ვინ არიან ესენი თო კვლის ამრევია რა ქვეყანა და მე იტყვით რატო იმხო იცი გაგიკვირდებათ რომ 10 ბალიანი მიწისძვრა იყოს თბილისში აბა რა ანგელოზების ქვეყანა ეგა რამდენთაც ვიცი თქვენ თბილისს არ ქვია ლოს-ანჯელესი კი არა აქეთ რო არის ლოს-ანჯელესი ისეც კიდე როგორია სატანის ანგელოზები ხო არის და შინაარსიდან ეთყობა რა ანგელოზების ქალაქი არის ლოს-ანჯელესი ხო გავემიჯნოთ მეუბრებო გავემიჯნოთ და ის ნახირი დარჩეს და დასაყუპად იყოს მოკლედ ჩვენ კიდობანი შევაფაროთ თავი ქრისტია ჩვენი კიდობანი და საინტერესოა რამდენი შევა თუ ადრე შევიდა 800 იქნებ ახლა შევიდეს უფრო მეტი ქრისტეში და დანარჩენები განწერულია გაიწერება ასე გადარჩება ქართველი როგორც ნოე გადარჩა და იქიდან გამრავლდა ხალხი ასე რომ ქრისტე ჩვენი თავშესაფარია ჩვენი კიდობანია კიდობას ეგ დატვირთვა აქ ბიბლიაში და რამდენი ქართველიც ქრისტეში შევა რა თქმა უნდა გადარჩენილები ვართ დანარჩენები ვინც არჩევა დაიღუპება და ეს ქრისტეში გამრავლებული ქართველები უფრო ნაყოფის მომტანი იქნებიან აი ამ დროებით სამყაროში და იქით გადავლენ კიდე ღმერთთან
და ამ ყავაფსნების გადამყიდეთ თქვენ საქართველოს ქართველები და აი ესე გადაჭიშდებით, გადაგვარდებით და ქართველი ერის გენოციდი არის. ამის მიზეზი ეს გათახსირებული ეკლესია არის. სატანის ეკლესია, იმიტომ რომ ეკლესია ნიშნავს დაძახებას. გიძახით სატანა და თქვენ ეხმაურებით, მიდიხართ და უსრულებთ ამ რაღაც სისულელეებს, მხოლოდ ქრისტეს სახელით აკეთებთ ამას. ეს კი ორმაგი დანაშაულია. არ არის შემეცნებული, აი რომ ეს სატანა გიძახით თქვენ. სახში გეუბნებოდეს, ღმერთი გიხმობდეს ბიბლიის სახით და თქვენ ამას არ კითხულობდეთ და აგერ როგორ კითხულობს, აგერ ჰერმან სამომ წარმოაჩინა გირჩი ბიჭო რა მაგრად იცის ბიჭო ბიბლია? თეთა რა მაგრად იცის ნათელაში უნდა პირდა ეგეც რო ხანა ოხრა სუ კომბა აი სუ ჭინჭრით ჩახატო ტრაკი ჭინჭრით წაპი წოპი აი კარგად ვაიდე და აძახებინო დაჭინჭრო რო ხელს რომ მოკიდებენ ამ წიგს და გულიც არ უთრთოლავთ და როგორ ბეტავ ამაზე ლაპარაკს როცა შენი გული გაქვევებულია და სატანას აღმერთებ მოიხმობენ ხოლმე რაღაცას იცი ქრისტემა თქვა მოსემა ესა თქვა და არც იციან რა თქვა. რაღაცა ზღაპრები გაუგიათ, შეიძლება ლეუტაქსელის წიგნია ყველა საკითხული და იქიდან არის იგა. ბიბლიაში სანც აიგითხესა როგორ არის შეკეთილზაღლო. მოკლედ 15 წუთი შეიძლება გაგვაგებინო რა ეპიზოდია. რა, სარავინ არ გეტყვით. ხო, მაგარი გამოშტერება არის. ყარს საქართველოს სულიერად ყარს.